მოგესალმებით ყველას. აი ახლა ჩვენმა გავანამ დამიყარა ბაჭიები საღამოს, ცოტა მოგვიანებით და აი მინდა გაჩვენოთ რამდენად კარგად იმუშავა ამ ყველა ფერმა. აი გაჩვენოთ, ნახოთ ახლა და თან მინდა გაჩვენოთ ეს ჩართული გვაქვს. აი აქ ახლა გადავაფარე, რომ რამე არ იწვიმოს და მე სამომავლოდ კაბელი უნდა გავაკეთო, იმ თავს მოვჭრი, კაბელზე გადავაერთებ. ეს ახლა აი ჩართულია, აი იქ ჩართულია. ეს არის დაახლოებით ორსიჩქარიანი ყოფილა, ანუ დაბალი და მაღალი სიჩქარე. აქ ახლა როგორც გითხარით, აგერ ჩემმა სულელმა კაცმა დამიყარა, ჩემმა გავანამ. დაჯუნე, მოდი აქა, მოდი ჩემი კოსოპა, მოდი, მოდი აქა, აი დამიყარა, მოდი აქა, მოდი. როგორი ბოხვერა თავია, აი შეხედე, აი ჩემი კოსოპა. აგერ დაყარა, აი არანაირი პრობლემა არ არის. შიგნით არიან კარგა ლამაზად, ჩუჩუნობენ. ეს გავაჩეროთ, აი ლეიბზი არიან ქვეშ, ქვეშ ლეიბი არის. ოჰოჰოჰოჰო, ე დავლა ლეიბი, ისე ლამაზად თბილა შიგნით. ეე დედიკი და თბილათა, თბილათა და ძექით, და ძექით. ესენი იყვნენ გაშლილები, აი აჰა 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 აჰა. ჰო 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 ჰო, ე ძალიან კარგი დედა. აი ლეიბზე წევნან, შეხედე, საერთოდ არ აწევნან ერთმანეთს, უყურე. აი ყველა არის სათითაოდ გაშლილი. ჩამომივარდა, ის ჯოხი რაც მქონდა დაიცადე ავიღო, გავაკეთო. ჩამოგვივარდა, დაიცადე. აჰა, უჰ, აი ხედავთ, აი ყველანი არიან ცალცალკე, არავინ ერთმანეთს არ აწევს თავზე. შეხედე, აი 1 2 3 4 5 6 7 რამდენი ცალი ხარ ჯაჯუნი? 7 თუ 8? 4 6 7 7 ცალს ხედავ. ერთი ცალი ცოტა ისეთი იყო და ამოვიღე. 7 8 ცალი. აჰა, შვენიერი, ე დედამისი. ეო, ჩემი სულელი კაცი. და ძალიან კარგი, აი და თბილა. 1-2 დღეა ესე მექნება ჩართული. შვენიერი 8 ცალი. მოდი აქ, მოდი დაიფარეთ. დაიფარეთ. და როგორ არის, იცი, როდესაც ახლა ამას როცა ყრიდა, დაყრის პროცესში მეც მივეხმარე და ნუ გაშლილი იყო, მაგრამ არციო და შიგნით არანაირად და არანაირი პრობლემა არ იყო, რომ კურდ ბაჭიები გაყინული იყო. ახლა ზემოდან ეს ბეწვიც დავაფარე, მე ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი. სულ არ უნდა ახლა მაგალითად თივა აქ, ეს დედამისი ბეწვს გაიცვენს, თუ არ გაიცვენს მერე დავაფარებდი თივას. სხვა შემთხვევაში უკვე როგორი თემა, იცი, მოდი მოვხსნათ ახლა და დავდოთ ეს ასე. სხვა შემთხვევაში უკვე რაო ბიჭო, იმას ვიზავდით, ანუ შეფუთვას რაღაცას გაუკეთებდით. ახლა ეს მაგალითად დახედა თავის შვილებს, ანუ
ერთმანეთზე არ აწევს, აი სხვები როგორ არის, იცი? სხვები მაგალითად ერთმანეთზე აწვება, გადახორხლელია, გადმოხორხლელია. ამასთან არანაირი პრობლემა არ არის, მე ძალიან მომეწონა. აი ხო გეუბნები, ეხლა უკვე ყინვა, სიცივია რა, ცივა, ყინვა რამე უკვე აღარ შემაშინებს. ამას ხვალისთვის გამოვიყვან, მოდი ახა, თუ უნდა შევიდეს ახლა აჭამოს. სხვალისთვის გამოვიყვან ამას და შევაჯვარებ, მამალთან მივიყვან. აჰა. აი. შვენიერი. არანაირი პრობლემა, ყველანი კარგად თბილად არის. რა ჩემი ყოჩაღი კაცი. ჩემი მაგარი კაცი ვინ არის? ხვალისთვის მამალთან მივიყვან, რომ რაიმე სიტყვაზე რაიმე გადაცდომას თან არ გქონდეს ადგილი და ვაი თუ ატეხვა არ მოუწიო სა რაღაცა. გავანაზი არის შეჯვარებული, აი იქ არის ეს ის დიდი მამალი, ეს არის ის ჩემი ახალგაზრდა პატარა მამალია, ახალგაზრდა და ნახოთ შემდეგ რა იქნება. კიდევ ამბობ, გატესტვის პროცესში ვარ ამ მაგალითად ლეიბებზე, ასეთი ლეიბები დიდი ხანია გამოწერილი მაგ და გზაში არის სადღაცაც გაჭედილი გოჭებისთვისაც და მე ძალიან მომეწონა, სიმართლე გითხრა, ერთმანეთს არ აწევან. აი ფაქტით სახეზია, თქვენც დაინახეთ, ერთმანეთს არ აწევს. ესენი თვითონ ბაჭიები და მაგალითად ერთი ხუთი ცალი რომ მქონდეს, ერთმანეთზე შეუნაცვლებ, ან შეიძლება ხუთი ცალი ასე ჩავაფიქსირო და სადაც უკვე დასაყრელია და ახლა სიტყვაზე ეს მაგალითად ხომ დაყარა ერთი უკვე რო თვალებს რო ახელენ, შემიძლია უკვე ის სხვაგან გადავიყვანო თავის დედიან ყველაფრიანა. სხვაგან და აქ სხვა მოვიყვანო. ერთი 4 ცალი მაქვს სულ. მე ამ 3 ცალს რამოდენიმე კიდე გზაშია და მოდის დავამონტაჟებ აგერ თან კიდევ მერე რაღაცები მაგ გასაკეთებელი და ამას ამ ორ სართულს სადედეგალია თუ ფიქრობ და გადავაკეთებ და მომეწონა თქვა კიდევ ამბობ ლეიბები ექნება ჩამონტაჟებული გათბობების სადაც სიტყვაზე 5 ცალი ლეიბი რომ მქონდეს გათბობა ექნება და ამ გათბობიდან ორი კვირა რო აქ იქნება ორი კვირის მერე იმას სხვაგან წავიყვან ბუდიან დედიან ყველაფრიანა. აი აქ კიდე ისეც დავსვა რომელიც უკვე ახალი დასაყრელია. ძალიან მომეწონა, აგერ ახლა მე მინდოდა რომ თქვენთვისაც გამეზიარებინა და მშვენიერია, მშვენიერია. ჰე. აგერ ორ სიჩქარიანია ეს დალოცული გამოყოფილი არის შიგნით მშვენიერი. რაო, ჩემი სულელი კაცი, მშვენიერია. ძალიან მომეწონა. აღარ შემაშინებს, აღარ ციცივე, აღარ თოვლი, აღარც არაფერი. გადამიცილა ამან. უნდა დაეყარა 9-ში. იქ არის 9-ში არის შეჯვარებული 9-01. ზემოთ თავიდან ზელანდიური მყავდა ერთი და ის იქით გადავიყვანე და 9-ში შეჯვარებული დღეს რა დღეს რამდენია 12 არის ღამე. 3 დღე გადამიცილა. მშვენიერია, კაი ვაშკაცია, კარგია. მამამისი სად არის? აბიჯო მამამისი. ჰო. რაბერ ხარბიჯო შენი, ჰა? როგორი ვირთხები დასვა? ეს არის წარბებიანი გავანა. მოდი ახა. მოდი. ჰე? ჰეი. ბიჯო. ჰა? ეე, ჯე мама ძაღლო. ჰა, რაფერ ხარ ბიჯო? ჰა? რაფერ არის საქმე? ა, წარბებიანი გავანა. შეხედე? ეე, ჩემი წარბებიანი გავანა. ამის შვილია. არ ვიცი ახლა იქ დედა რომელი იქნება, მამალი რომელი იქნება, აუცილებლად უნდა დავიტოვო. 2 ცალი დედა, 1 ცალი მამლად. სხვა პარტიებზე. ესენი არის უკვე მაღალი კლასის გავანა, წარბებიანი. ეს არის მუქი, ცოტა მუქი შეფერილობა, ცოტა ყური, განიერი ყურია, აი, განიერი ოვალური ყურით
და ის არის ღია შეფერილობის დედალი. ერთი მაგალითად კიდე პეპელა შევაჯვარე იმაზე ვენურცის ფერზე, ეს პეპელა შევაჯვარე აგერ არის. ეს პეპელას ჩოჩრები, ეჰე, ბიჭო. ჰა? რაფერ ხართ ბიჭო თქვენა? ჰა? რაფერ ხართ? ჰა? პეპელა შევაჯვარე ვენურზე, მაინტერესებს რა სიზავს, იმიტომ რომ პეპელაც ყავს მამალი მოყვანილი აგერ, მაგრამ ჯერის პატარა. აი აგერ არის პეპელა, ჯერის პატარა. ჯერ არ იმუშავებს კიდევ ერთი თვენახევარი მაინც და ამასობაში იმას ვიზავ. ხوار გავაცდენდი დედალს და სხვაზე გაუშვი. შვენიერი თქვენა ბიჭო. ესე ყორჩიღა. ეჰე, თქვენ мама ძაღლებო. თქვენა. ესა. კარგით მეგობრებო, ეს იყო სულ რაც მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის. აი ჩართული არის იქ მაღალ სიჩქარეზე მაქვს, რომ кайსით მოქონდეს დღეს, ხვალ ორი დღე და აქვს დაბალ სიჩქარიანი და მაღალ სიჩქარიანი. კარგით მეგობრებო, ახლა ღამია უკვე. ღამია და ახლა წამოვალ და თან თქვენს გაჩვენებთ და ბევრს გაგეხარდებათ. ალა იმედი მაქვს ხო? ჩვენი ნამატი და ჩვენი ყველაფერი და კარგია რა, აი ზოგადად ყველასთვის კარგია. ახალი დაბადება, სიცოცხლე, ესე შრომობთ, წვალობთ, იმანშვებით, ამისი ჩოჩრები უკვე ნელ-ნელა იპარებიან დედიდან გარეთ, ეიმისი. ეს ეკიდან გარეთ გამოდიან. ნელ-ნელა. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, მეგობრებო. დაგემშვიდობებით, ესენი ურახუნებენ და მე ცოტა ხანში გამოვალ. ისევე ღამე 12-ე პირველი 2 საათი ასე გამოვდივარ ხოლმე, დავხედავ სულ ყველას, სათითაოდ ბაჭიებს, დიდებს, პატარებს, ღორს, გოჩს, ყველას. და მე შევალხურმე დავწვევი, დავიძინე, მდილას ავდგები და გავაგზელებ ისევე ჩემშრომას. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე, დიდი მადლობა.